შეგეკვნათ ბატონ ზურაბ, იმიტომ რომ აქ ლაპარაკია ერთი მხრივ პირდაპირ დიალოგზე და ჩვენ ამ საკითხს უფრო დეტალურად შევეხებით, მაგრამ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ აი მე მზად ვარ პირადად ჩავერთო ამ მოლაპარაკებებში. შეგიძლიათ მითხრათ, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეთ რუსეთისგან, რა შეიძლება ჟენევის ფორმატში ისეთი მოხდეს, რომ თბილისმა დაინახოს რაღაც სიგნალი მოსკოვიდან? იქ რამდენიმე საკითხია, რომელზეც მიდის მსჯელობა. ვიმეორებ, რომ ხა თვის ბოლოს იქ კიდევ ერთი რაუნდი ჩატარდება, დავინახავთ თუ რამდენად მიუახლოვდებით ჩვენ აი ამ საკითხების მოგვარებას. პრემიერის გადაწყვეტილება და მის მიერ მზაობის დადასტურება აი ამ პროცესში ჩართვის არნიშნავს, რომ ხა პრემიერი ჩაანაცვლებს დელეგაციის ხელმძღვანელს და ისვლის ორ სამ თვეში ერთხელ ჟენევაში. არა, ისაუბრობს იმაზე, რომ იგი უფრო ჩართული იქნება პირადად პროცესში, უფრო ყურადღებით იქნება, უფრო მეტად გამოიყენებს თავის შესაძლებლობებს და რაღაც ეტაპზე, თუ ეს შესაბამისი საკითხები მიუახლოვდება რაღაც ეტაპს, როდესაც უკვე საჭირო იქნება მაღალი დონის შეხვედრის ჩატარება და შესაძლებელი იქნება იმ ფორმატში მაღალი დონის შეხვედრის ჩატარება. ეს საინტერესოა, რას გულისხმობთ ამ მაღალი დონის შეხვედრაში? შეიძლება ეს იყოს მინისტერიალი, შეიძლება ეს იყოს პრემიერების დონეზე შეხვედრა. ჯერ ეს ვარაუდია, ჯერ ეს შეთავაზება, ჯერ ეს მზაობა. ანუ რუსეთისა და საქართველოს პრემიერებზე პრემიერების შეხვედრის, შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ სხვადასხვა ვარიანტები. დეტალებზე ჯერ რთულია, მოდით ნუ ვისაუბრებთ. უპირველეს ყოვლისა, მთავარი არის, რომ ჩვენ ამ ფორმატ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. არავითარ შემთხვევაში ამ ფორმატის შეცვლაზე, ცვლილებაზე არ არის საუბარი. პირიქით, გაძლიერებაზე, ეფექტურობის ამაღლებაზე და ამისათვის არის პრემიერი. აი სწორედ ეს მაინტერესებს. აი თქვენ ახლაც თქვით, რომ ეს არნიშნავს, რომ პრემიერი იქ რეგულარულად ივლის. მაგრამ აი გაძლიერებაში რას გულისხმობთ? დარჩა ერთი პერიოდი შტაბეშტილება, თითქოს თბილისი უკმაყოფილოა ამ ფორმატის ამგვარი მუშაობით, იყო სოზარ სუბარეს განცხადება, შემდეგ მან ჩვენთან დააზუსტა, რომ არანაირი ფორმატის ცვლილებაზე არ არის ლაპარაკი, თუმცა რაღაც უფრო გასაძლიერებელია ამ მიმართულებით. აი რა შეიძლება გაძლიერდეს? ჩავიდა პრემიერ-მინისტრი, ვთქვათ, რა შეიძლება ამ მისმა ჩასვლამ შეცვალოს? აი ჟენევის ფორმატის მუშაობაში რა შეიძლება შეცვალოს? არა, იქ ჩასვლაზე არ არის საუბარი. ხა იქ ჩასვლა პრემიერის აბსოლუტურად მომზადებელი იქნება. ეს უნდა მომზადდეს ასეთი რამ, ის რომ მაღალი დონის შეხვედრა, მაღალი დონის რაღაც ფორუმი შეიძლება ჩატარდეს ამ ფორმატში, ამას დიდი მომზადება დაჭირდება, ამას დაჭირდება კონსულტაციები ჩვენს პარტნიორებთან, ამას დაჭირდება ამ საკითხების მომზადება და მას შემდეგ ვამბობთ, ეს არის სურვილი, ეს არის მიზანი, ეს არის შედეგზე ორიენტირებული ჩვენი ხედვა და ფილოსოფია ამ ფორმატთან დაკავშირებით. მაგრამ ვიმეორებ, რომ ფორმატის ცვლილებაზე არანაირად არ არის საუბარი. ზოგმა ეს ესე გაიგო, პრემიერის სურვილი ამ ფორმატის გაძლიერების თაობაზე, ზოგმა ესე გაიგო, რომ ფორმატის ცვლილებას გეგმავთ ჩვენ. თუმცა აი ბოლომდე ცხადი მაინც არ არის გაძლიერებაში, რა იგულისხმება ბატონ ზურაბ? აი როგორ წარმოუდგენია საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჟენევის ფორმატი გაძლიერდეს? აი ესე წარმოგვიდგენია უპირველეს ყოვლისა, რომ ეს იქნება პრემიერ-მინისტრის პირადი ყურადღების ცენტრში, მისი ასე ვთქვათ, შეიძლება ყოველდღიური ჩართულობის თემა იქნება და ასევე უფრო გაძლიერდება ჩვენი კონსულტაციები, უფრო ინტენსიურ ხასიათს მიიღებს ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც ჩართული არიან აი ამ ფორმატში. ეს გახლავთ გაერო, ეს გახლავთ ევროკავშირი, ეს გახლავთ ეუთო, ესენი არიან ჩვენი ამერიკელი პარტნიორები. მოგეხსენებათ, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა 2-3 კომენტარი გააკეთა ამის თაობაზე, ერთ-ერთი გუშინ სხვათა შორის, და ის მიესალმა პრემიერის აი ასეთ განწყობას, ასეთ მზაობას, რომ მისთვის ეს ძალიან გასაგებია და იგი სწორედ ეს იკითხა მანაც. ჩვენც ველოდებითო პასუხს, დაახლოებით ესე გამოვიდა, როგორ შეიძლება ჟენევის ფორმატი გაძლიერდეს.